რასთან ასოცირდება სიტყვა მობი? წლების მანძილზე ამ უკანასკნელმა თბილისელებისთვის ხარისხის, მრავალფეროვანი არჩევნის და სანდოობის მნიშვნელობა შეიძინა. კომპანია, რომელიც ქართულ ბაზარზე მობილური ტელეფონების მაღაზიათა ქსელის სახით შემოვიდა, დღესდღეობით პროდუქციის დიდ არჩევანს გვთავაზობს და არც აჩუქრებს იშურებს მომხმარებლებისთვის. განსაკუთრებით წინა საახალწლოდ, როდესაც ბავშვები უკვე iPhone-ებს, ცოლები iPad-ებს ან თუნდაც პროფესიონალ ფოტოკამერებს ითხოვენ. ყველასათვის ცნობილია უმეტესობისათვის როგორც მობილურების კომპანია, მაგრამ ჩვენ ლიდერები ვართ ასევე როგორც მობილურებში, ასევე ციფრულ ფოტოაპარატებსა და ლეპტოპებში. საახალწლოდ გთავაზობთ ესეთ აქციას, საჩუქარი ყველას, ნებისმიერი მყიდველი, რომელიც შეიძენს 100 ლარის ზემოთ ღირებულების პროდუქციას, შეუძლია აირჩიოს საჩუქარი, აი სვაროსკის დასაკიდიან, კარტრიდერიან, ძალიან მრავალფეროვანი საჩუქრები გვაქვს წარმოდგენილი. ასევე მობის საახალწლო ფასები აქვს და ეს ფასები თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს განახლებულ ვებგვერდზე www.mobi.g. მობი წინა საახალწლოდ გრანდიოზულ ფასდაკლებებს გთავაზობთ. მობილური ტელეფონების 1000-მდე მოდელის ფასები 30 ლარიდან ზემოთ მიდის. და თუ თქვენთვის ეს უკანასკნელი ანტენიან ყურმილთან არ ასოცირდება, რომლითაც მარტო დარეკვაა შესაძლებელი, მაშინ მაღაზიაში დიდი დროის დაყოფა მოგიწევთ. არჩევანი ძალიან დიდია. სიახლეები გვაქვს, საახალწლო ფასები გვაქვს. ჩვენთან ტელეფონების ფასები იწყება 30 ლარიდან 1500 ლარამდე. გვაქვს საკმაოდ დიდი არჩევანი. ეს სტენდი არის განკუთვნილი მომხმარებლებისთვის, ანუ ჩართულ მდგომარეობაში აქ ტელეფონები და ეცნობიან რა შესაძლებლობები აქვს ამ ტელეფონებს. ფოტოაპარატები, ლეპტოპები, აქსესუარები და მრავალი სხვა სწორედ მობის ბრენდად ქცეული ქსელის ქვეშ ერთიანდება. თითოეულ პროდუქტზე კომპანიას განსაკუთრებული შემოთავაზება აქვს და მით უმეტეს მაშინ, როდესაც წინა საახალწლო პერიოდში ფასდაკლებების სასიამოვნოდ გვაკვირვებს. ჩვენ როგორც ნიკონის ოფიციალური დილერები ვასოცირდებით ნიკონთან. გვაქვს D800 full frame, D600, ასევე გვაქვს სხვადასხვა ღირებულების ფოტოაპარატები, რომელიც მისაღები არის ნებისმიერი მომხმარებლისათვის. გვაქვს ასევე სხვა ბრენდებიც, ეს არის Olympus-ი, ეს არის Canon-ი, Casio, Sony, Panasonic-ი. ნებისმიერ ბრენდს აქვს დაბალფასიანი ხელმისაწვდომი პროდუქცია. ამ ბოლო პერიოდში აქვს დიდი არჩევანი გვაქვს ასევე ლეპტოპებზეც. საკმაოდ ბევრი ბრენდიც გვაქვს, HP, მაგალითად Dell, Sony, Lenovo და ასე შემდეგ. რა შეეხება ფასებს, არის საკმაოდ მისაღები და კონკურენტუნარიანი სხვა კომპანიებთან შედარებით და რაც არის ყველაზე მთავარი, არის ოფიციალურ Windows 7 ყველა მოდელში ჩაწერილი. მობი აბსოლუტურად ყველა მყიდველს ასაჩუქრებს. გარდა იმისა, რომ ამ უკანასკნელის მიერ შემოთავაზებული პროდუქციის ხარისხზე დავა არ შეიძლება, ყველა კლიენტი შენაძენის შემთხვევაში ჯადოსნური აკვარიუმიდან საჩუქარს სურვილისამებრ შეარჩევს. მოკლედ 21 საუკუნეში პლუშის, დათუნიას და შოკოლადს ვეღარავის აჩუქებ. გაცილებით შთამბეჭდავად ჩდავად ნაძვის ხის ქვეშ დამალული თუნდაც Samsung Galaxy გამოიყურება.